საქართველოს ორას 12 პარტია რეგისტრირებული, ასეთი იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის მონაცემები, აქედან უმეტესობას არც ერთ არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღია. ზოგიერთი გაერთიანების შესახებ კი მოსახლეობამ თითქმის არაფერი იცის. საპარლამენტო უმრავლესობაში იმ ფორმულის შემუშავებაზე ფიქრობენ, რომელიც ბიუჯეტის პარაზიტი პარტიების არსებობას გამორიცხავს. როგორ აფასებენ ექსპერტები 200-ზე მეტი პარტიის არსებობას 4 მილიონიან ქვეყანაში და როგორი უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა? მიშა ფეიქრიშვილი დეტალებით. საქართველოში, სადაც მუდმივად ერთპარტიულობის საფრთხეზე საუბრობენ, 212 პარტიაა რეგისტრირებული. მათ შორის არის ორგანიზაციები, რომლის შესახებაც ქართველ ამომრჩეველს ცოტა რამ თუსმენია. რეალისტთა კავშირი, დავით აღმაშენებლის პარტია, სამშობლოსათვის, სტალინისათვის, ბურჟუაზიულ დემოკრატიული პარტია, ხმა დედის და ხმა ერის. 200-ზე მეტი პარტიიდან ბოლო 20 წლების განმავლობაში უმრავლესობას არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღია. მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო ბარიერი ყოველი არჩევნების წინ იზრდებოდა და 1999 წელს 7% მიაღწია, ყველაზე მეტი პარტია პარლამენტში 1992 წელს მოხვდა. მათი რიცხვი 24 იყო. საქართველოში ჩატარებულ დანარჩენ 7 საპარლამენტო არჩევნებში კი საკანონმდებლო ორგანოში მყოფი პარტიების რაოდენობა ერთნიშნა ციფრს არასწილებია. Realurile საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ, ბევრმა ადამიანმა ჩამოაყალიბა სხვადასხვა პარტიები, რომლებიც ინერციით მოდის ახლა. ახლა ჩვენ თუ წავალთ იმ გზით, რომ გავამკაცროთ პარტიების რეგისტრაცია, შესაძლებელია მივიდეთ იმ ჩიხში, რომ ფაქტობრივად ფორმალურად შეუძლებელი გახდება ქმედითი პარტიის დარეგისტრირებაც კი. პარტიებს ვინც ხელი არ შეგვიშალა? საპარლამენტო უმრავლესობაში იმ ფორმულის შემუშავებაზე ფიქრობენ, რომელიც ბიუჯეტის პარაზიტი პარტიების არსებობას გამორიცხავს. განცხადება ამის შესახებ გუშინ გაკეთდა. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოში ყოველ 20000 კაცზე ერთი პარტია მოდის. მაშინ როდესაც მეზობელ ქვეყნებში, ევროპასა თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში სურათი რადიკალურად განსხვავებულია. საქართველოში რეგისტრირებულ პოლიტიკურ პარტიათაგან ერთ-ერთი უმუშევართა დამოუკიდებლობის ერთობა აქ, დიდ დიღომში, მესამე მიკრორაიონის 21 კორპუსში მდებარეობს. საქართველოში უმუშევრობის მაღალმაჩვენებლის ფაქტორს თუ გავითვალისწინებთ, აღნიშნულ პარტიას საკმაოდ ბევრი მხარდამჭერი უნდა ხელდეს. ჩვენ უკვე ბინა ნომერ 900-დან ვიმყოფებით, სადაც აღნიშნული პარტია რეგისტრირებული. ვიცი, ამიტომ კონკრეტულად ესეთი პარტია რამეს გახსნილი ყოფილიყო, სა რაღაცა მე არა, მართლა არ მახსოვს არც გამიგია, გამომაცხოვრებელია. ნამდვილად არ გავიგიოს. საერთოდ არ გავიგია ესეთი რამე. ამდენი ხანი აქ ვცხოვრობ და მსგავსი რამე ამ პარტიის შესახებ მე არ მსმენია. პეტრიცის ქუჩა ნომერი 8. სწორედ აქ უნდა მდებარეობდეს კიდევ ერთი პოლიტიკური პარტია სახელწოდებით საქართველოს ბედი. თუმცა ისევე როგორც წინა შემთხვევაში, ამჯერადაც ადგილობრივებს საქართველოს ბედის შესახებ არაფერი სმენიათ.